შუადღემში დაბრუნდით. შუადღემში დაბრუნდით. კიდევ ერთხელ ჩვენ დაუბრუნდით და როგორც დაკვირდით ძალიან საინტერესო ამბით და საინტერესო სტუმრებით. ქალაქის თეატრი პრემიერისთვის ემზადება ვუდი ალენის მიხედვით შექმნილი სპექტაკლი, რომელიც ძალიან საინტერესო ადამიანმა გიორგი კიკნაძემ ემზადება და დადგა და დღეს ჩვენი გადაცემის სტუმრები არიან სწორედ ამ სპექტაკლის რეჟისორი გიორგი კიკნაძე და მსახიობები დუტა ხირტლაძე და თეონა ლეჟავა. მოგესალმებით. მოგესალმებით. ძალიან მიხარია, რომ ჩვენთან ხართ სტუმრად და ისეთი თემა არის, რომელიც მე ძალიან მიყვარს და ჩემთან ძალიან ახლოს არის. სანამ გავალ მე და თქვენ არა. სანამ უშუალოდ სპექტაკლზე დავიწყებდეთ საუბარს, ძალიან მინდა კითხოთ ქალაქის თეატრის შესახებ, იმიტომ რომ ეს არის ძალიან საინტერესო და ძალიან მნიშვნელოვანი ამბავი, რაც ჩვენს ქალაქში მოხდა. სივრცე, რომელიც შეიქმნა ყველა ხელოვანი ადამიანისათვის, ვისაც საშუალება ექნება იქ მივიდეს და დააფიქსიროს და გააკეთოს ის, რაც მას უნდა და ვინ თუ არა დუტას აქვს ამის გამოცდილება, იმიტომ რომ რა თქმა უნდა 97 წლიდან 97 წლიდან და ფაქტურად ორი თეატრის მშენებლობაში გაქვს მონაწილეობა მიღებული, ხო? უკვე სამი. უკვე სამი და ეს მესამეში ჯერ კიდე არ დამთავრებულა და პროცესი. ხო, ჯერ პროცესია, მაგრამ მე არაფერ არ შემიძლია არ გამოვეხმაურო აი ამ წინა წლების თეატრების მშენებლობას, რომელიც აი ჩემთვის მე იმიტომ მინდა ამას ხაზი გაუსვა, რომ ზუსტად იქ დაიწყო ჩემი პირველი ნაბიჯები როგორც მსახიობის. ეს იყო რუსთაველის თეატრი, რუსთაველის სარდაფის მშენებლობა და აი ამ სივრცეს და იქ მუშაობას და აი ამ მსახიობების ჩართულობას აი ამ აღმშენებლობაში რაღაცნაირი სხვანაირი სიყვარული აქვს და სხვანაირი სიტუაცია ტრიალებს და სხვანაირი ატმოსფერო არის ხოლმე იქ, რაღაც სხვანაირად გიყვარს თეატრიც, მსახიობებიც და მოკლედ სხვანაირი კარგი სასიამოვნო ატმოსფერო იქნება ხოლმე. მოკლედ ეს ინტრიგები, რითიც ცნობილია ხოლმე თეატრი, მან არ ხდება რა. არ არსებობს ეგეთი რაღაცები, იმიტომ რომ ვართ ერთ მუშტად შეკრული რეჟისორიდან დაწყებული. ხო, ყველაფერს როგორ შემატკივრო. ნანული ჩვენზე ცნობილი პიროვნება იყო, მე მგონი. ხო, ყველა ადამიანს დამლაგებლიდან დაწყებული, რა ვიცი, მე მსახიობი, გამნათებელი, მხატვარი, ყველანი ჩართულები იყვნენ ამ პროცესში და ძალიან საინტერესოა. მე გეტყვი რატომ, იმიტომ რომ პირდაპირ პროპორციული იყო ჩვენი ასეთი ერთიანობა და ერთიანი მონდომება იმისა, რომ ამ თეატრს ეასება, იმიტომ რომ ზუსტად ისეთი ინტერესი ჰქონდა რანული დეიდასაც და გრიშაძიას, როგორც ჭოლას 2000 და ასე შემდეგ. ხო, არა, საოცარია და თან რაღაცა ის არის, რა ქვია, აი ხაც მახსოვს იქ მისვლა, როგორ გიხარია, იმათან შეხვედრა და იმათან ურთიერთობა. ეხლა მაინტერესებს რა სიტუაცია არის ამჯერად თეატრში. ვიცით, რომ მესამე სპექტაკლი არის ეს ქალაქის თეატრში და რა პროცესები მიდის და რა მდგომარეობა არის იქ. თეატრი ჯერჯერობით არ არის დასრულებული, ტექნიკურად კიდე გასამართია ბევრი რაღაც. ახლა ძალიან ბევრი რაღაც. ძალიან ბევრი რაღაც, ხო, გათბობა არ არის. შესაბამისად პატარა სივრცე ავარჩიეთ. პატარა სივრცე. რამოდენიმე სივრცეა, ესეც უნდა ავღნიშნოთ. კი, რამოდენიმე სივრცეა. ერთი არის თინათინ წულაძის ქორეოგრაფიული სტუდია და ჩვენი სარეპეტიციო სივრცე, თუმცა ისიც შეიძლება რომ მომავალში კიდე რაღაც გადაიქცეს კიდე სხვანაირ სივრცეთ. სცენა, ანუ ძირითადი დარბაზი, სადაც გვინ რომელიც გვინდა რომ იყოს მულტიფუნქციური და აი ჩვენ ხედავთ. და ეს არის ის სივრცე, სადაც ჩვენ თავიდან ჩავიფიქრეთ ფოიე, მაგრამ გამოგვივიდა პატარა თეატრი და დავარქვით კარადა. კარადა? კი, კარადაში ვთამაშობთ. ანუ ეს კარადა დაარქვით ფართი სიმცირის გამო თუ? სიმცირის გამო, ისეთი მცირეც არ არის, მაგრამ აი დრო მოხვალთ ვერ მიხვდებით. და რა საინტერესოა, რომ პროცესში, კეთების პროცესში იცვლება რაღაც გეგმებიც ხოლმე ხშირად. კი, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ თვითონ გეუბნება საქმე, როგორ ჯობია. ჩვენი მთავარი მიზანია, რომ არ უნდა გავჩერდეთ საფხულში იმის გამო, რომ გაგრილება არ არის, სამთარში იმის გამო, რომ ცივა, უნდა ვაკეთოთ საქმე და მნიშვნელობა არ აქვს ადგილს. პრინციპში შენობის შერჩევაც ესე დაიწყეთ, რომ არ ყოფილიყო მაინც და მაინც თეატრთან რაღაცა მაქსიმალურად
განსხვავებული ყოფილიყო თეატრის შენობა. Სად მდებარეობს რა უთხრათ მაყურებელს? ეს არის თამარ მეფის გამზირზე 18 ნომერში ყოფილი თამბაქოს ქარხანა ეს არის. ძალიან ხშირად როდესაც ანონსდებოდა ქალაქის თეატრის შესახებ, ყოველთვის მალავდნენ ხოლმე რაღაცა ერთგვარი თამაშის წესი იყო ამ მისამართ და სულ მაინტერესებდა სად არის ეს, სად არის ეს. ეგრე ეს არის როგორ გავემეორებს? მაგის გარდა ჩვენ გვინდოდა ამითი გვეთქვა რომ თეატრი შეიძლება იყოს ყველგან. Da, ეს კითხვა სად არის, თავისთავად აჩენდა ადამიანებში იმ ფიქრს, რომ აი იმ შენობებს, სადაც ახლა სახელმწიფო თეატრებია და ძველი შენობები არის, იქიდან უნდა მოშორებულიყო თავისთავად, იმიტომ რომ ის თეატრი, ვიცით, ის თეატრი, ვიცით, ის თეატრი. არ ვიცით სად არის და შეიძლება ნებისმიერ ადგილას იყოს და ეს არის ჩვენი გიორგი, მე მინდა რომ ცოტა სპექტაკლსაც კითხოთ. ეს კარზია სიკვდილი, როგორც ქვია ამ სპექტაკლს, მე ვიცი რომ ეს უდი ალენის კომედიის მიხედვით არის დადგმული, თუმცა ეს არის მხოლოდ ერთადერთი პიესა, რომელიც ამ სპექტაკლში არის გამოყენებული და სხვადასხვა ადამიანებმა გაამრავალფეროვნეს სხვადასხვა სცენარით, ასე ვთქვა. აი რა შეემატა უდი ალენის ვერსიას და რა ვერსიას იხილავს მაყურებელი? უდი ალენის ფილმიდან შეემატა პატარა მოტივი და დანარჩენად ჩვენ ეს მიხედვით არის, თუ მოტივებზე ამის თქმა ცოტა გამიჭირდება, იმიტომ რომ ბევრი რამე შევცვალეთ იმისთვის, რომ ის თემა, რასაც უდი ალენს რასაც უწერია პიესა, ჩვენ დღევანდელობისთვის მოგვერგო და იმ რაღაც სათქმელები ჩაგვედო ამაში, რაც გვაწუხებს, ასე ვთქვა. პიესის წერის პროცესში მსახიობები, ანუ ერთად მოხდა ესეც, როგორ მიყვარს, როგორ მიყვარს. ეს არის ყველაზე სასიამოვნო პროცესი ალბათ, როცა შენ ქმნი და ტექსტსაც უკეთესად იმახსოვრებენ, უფრო კარგად ახსოვთ ის ტექსტი. ეხლა როგორ დავიმახსოვრე, რა ისა? ეხლა ეს არის როგორია მუშაობა დუტასთან, მაინტერესებს. ძიმე ახალი წლებია და ისა გადაბენები მახთო, ცოტა ვაგვიანებ. გიორგი, ჰა, გაბრაზებს გადაღებას და რეპეტიციებზე თუ არ არის? ნიჭიერი ადამიანი. უხე ვიტყოდი. უბრალოდ დრო არ აქვს. აჰა. ანუ ხშირად დრო მე მაქვს. აცდენ ხოლმე დუტა? არა, აცდენს, აგვიანებს. მოგ გავაცდინე, გაცდინე არა, აგვიანებები ვიცი. დუტა, რო მითხრა აუცილებლად. მაინტერესებს ვის თამაშობ? მე ვთამაშობ ვინც ხა გარეწარს. მსახიობები არიან თეონა, დუტა კიდე არის, მსახიობები კიდე არიან და ქორეოგრაფი არის თინათინწულაძე, საყვარელი გოგო. მე ვარ ადამიანი, რომელიც ამან გამოიგონა, რომ ვარ ცუდი. აფერისტი, მოხუცებს ვატყუებ. აი ეს არის უდი ალენი. ეს არის ფილმიდან არის. და წეცა მოკლედ რა. ურეკავ არასებულ აქციებს ტენი და ეგ არის. მაგრამ ისე მარტოსული ადამიანია, ეულად მოცხოვრებელი და ამიტომ რაღაცით ირთობს თავს. მე ეგეთი ჩემთვის ეგეთი გამართლებები მაქვს ამ ჩემი პერსონაჟის, იმიტომ რომ ეს პერსონაჟი შენი სიმართლე. რა თქმა უნდა, რაც არ უნდა ცუდი და ბოროტი იყოს, ლოგიკა უნდა ქონდეს და უნდა ამართლებდეს. ოდესმე უნდა რომ დამთავრდეს, მაგრამ და ეს კომედიის თამაშიც რაღაცა სასიამოვნო არის ალბათ, არამე ისე მინატრება კომედიის იუმორით და ირონიით ნათქვამი სიმწარეები. თეონა, უნდა გადმოვიდე თქვენზე აუცილებლად, იმიტომ რომ მე აბსოლუტურად გულახდილად და გულწრფელად გეტყვი, რომ ძალიან ხშირად მხვდებოდი ხოლმე და მხვდები სოციალურ ქსელში, რაღაცა გადაცემა მიყავდა, ცეკვავ, რაღაც ამბებს ყვე, მოკლედ რასაც არ უნდა აკეთებდე, იმდენად საინტერესოც აკეთებ ყველაფერს, რომ ძალიან გიჭირს, რომ შეეშვა და უბრალოდ დასკროლო. აბსოლუტურად ჩემი გულწრფელი ის არის. აი რასაც არ უნდა აკეთებდე, ყველაფრის ყურება ძალიან ქსიამოვნებს, იმიტომ ხარ ძალიან ნიჭიერი ადამიანი. მადლობა. ეხა მაინტერესებს აქ რა ხდება, იმიტომ რომ დიდი ხანია როგორც ვიცი სპექტაკლში არ მიგიღია მონაწილეობა. კი, დიდი ხანია, ამასობაში 3 წელია. ეს 3 წელი ძალიან ბევრად არ მეჩვენება მარტო იმის გამო, რომ პანდემია დაემთხვა რაღაც პერიოდი. სულ რაღაცას აკეთებდი და ჩართული იყავი მაინც მუშაობდი. ხო, მაგრამ არა თეატრში. Ну, რაც შეეხება სპექტაკლს და ამ სივრცეს, ძალიან მიყვარს ბუდი, როგორც კიკნი. ჩვენ უკვე შენობითა ვართ ბუდისთან. ბუდი, მეც მიყვარს ბუდი ძალიან. და კიკნი და ყველა ის ადამიანი ძალიან შემიყვარდა, ვინც არის ამ სივრცეში. ხედავ მათ ძალიან დიდ მონდომებას, საქმისადმი სიყვარულს და დამოკიდებულებას და რაც მთავარია, ერთმანეთთან ურთიერთობას, რაც ჩემთვის ყოველთვის ყველგან არის, აი
პირველი, იმიტომ რომ სხვანაირად რაც არ უნდა კეთდებოდეს, რაღაცა სტრესულ გარემოში ძალიან მიჭირს ხო? ხო, ძალიან რთულია. ისედაც მიჭირს მე, მაგრამ ამათთან ძალიან მიმარტივდება მართლა, იმიტომ რომ ძალიან მიგანან გვერდით. Ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ამას. ფათაშერს მეც უმეუბნებიან ხოლმე რა მნიშვნელობა აქვს. თავარი აკეთო შენი საქმე, მაგრამ არ ვარ მე ესე რა. ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ვისთან ერთად მუშაობ. ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ვისთან ერთად მუშაობ და როცა ხედავ რომ ესე მიდგანან გვერდში და ესეთი თვალებით მიყურებენ როგორც ახლა კიკნი. ძალიან ბევრს ნიშნავს შემთთვის და მე ყველანაირად ვეცდები რომ აი დიდი პასუხისმგებლობა მართლა რა ძალიან ნერვიულობ ამასაც დავამატებ ყოველთვის ესე ვარ ხოლმე და კი კი ნერვიულობ ძალიან ნერვიულობ ძალიან ნერვიულობ თეონა ნერვიულობ ძალიან ნუ ეს უნდა მეთქვა რა ნერვიულობ ჩვენს ნერვიულობ ყველა ნერვიულობ აი სარდაფი ახსენეთ და ბავშვობაში ნუ ერთ-ერთი თეატრი იყო, სადაც ყველაზე ხშირად დავდიოდი და სადაც ყველაზე მეტად მიხაროდა სიარულია. ეცეტერაზე ჯერ მარტო იმდენჯერ ვარ ნამყოფი, რომ ძალიან პატარა ვიყავი, მაგრამ სხვა შორს ეხა ესე თავიდან ბოლომდე არა, მაგრამ ნუ აი ძალიან ბევრი რაღაც მახსოვს რა. დუტა უფრო მახსოვს ეცეტერადან, ვიდრე 20000-დან სხვა შორს და ეხა ეს იყო პერიოდი, როდესაც არაფერი არ ხდებოდა. ნუ ძიმე პერიოდი იყო თბილისში ძალიან და ეს იყო ახალგაზრდებისთვის გადადარჩი არაფერი და ეს იყო ადგილი სადაც შეგეძლო გამუდმებით გემუშავა და გეკეთებინა ის რაც შენ გიყვარს და თან მაყურებელი დადიოდა თეატრი შეუყვარდა თავ ნუ ახალი სიტყვა იყო იმ პერიოდში მაყურებელმა ერთად გაიცნო დაუჯახნა იმათ შვილებს ვიცნობთ უკვე და დუტა როგორ ფიქრობ აი ეს ქალაქის თეატრი იქნება კიდე ახალი სიცოცხლე თეატრისთვის და ზოგადად ამ სფეროსთვის ყველაზე დიდი ბედნიერება ის არის რომ რამდენიმე სივრცეები გაჩნდა უკვე ეს ეს ქალაქი ბედნიერება რომ თავისუფლება გაქვს. ეს ნიშნავს იმას რომ ადამიანები აღარ იქნება რომ ვინც უმუშევრად ჩება, იმიტომ რომ ახლა ერთხელ კიკნი მაგმოაჩინა ჩემმა უმცროსმა ძმამ, შვილძმამა. მითხრა ერთი ეგეთი კარგი რაღაც და მე ზავიტაცი და ყველგან ვიძახი. ახლა რა არის სახელმწიფო თეატრი. შენ ყავს კუმირები. შენ გადაწყვიტე რომ გახდე მსახიობი და აი ეწრფი ამ ადამიანებს და ერთი სული გაქრო იმათთან ერთად მოხდე სცენაზე. მაგრამ ვერა, იმიტომ რომ არ არის შტატი და სანამ არ მოკვდება ეს შენი კუმირი, ვერ მოხდები ამ თეატრში. თელი მუღამი აი ეს არის და აი ეგ როგორ უნდა განვითარდეს და ამიტომ მეტი ეგეთი სივრცეა საჭირო. მეტი თავისუფლებაა საჭირო მსახიობებში და იმის კეთება რაც შენ გიყვარს. და რეჟისორებისთვისაც. შენი ხელით. რეჟისორებისთვისაც, იმიტომ რომ ყოველ ნებისმიერ რეჟისორს ესეთ სივრცეში შეუძლია მივიდეს და დადგა სპექტაკლი, რაც სამწუხაროდ არ ხდება სახელმწიფო თეატრებში. და არა მარტო რეჟისორებისთვის, თეატრი ხო ძალიან ბევრ ხელოვნების დარგს მოიცავს. ყველა შესაბამისად ის ადამიანები, რომლებიც ამთავრებენ სამხატვრო აკადემიას ამ განხრით ან სხვა სასწავლებლებს, იგივე მუსიკალური გამფორმებლები, მუსიკოსები ძალიან ბევრი ადამიანია, ვისთვისაც გვინდა რომ საბოლოო ჯამში ისეთი სივრცე შევქმნათ და ისეთი პლატფორმა შევქმნათ, რომ ამ ადამიანებს გაუღოთ კარი და არა მხოლოდ თეატრის კუთხით. არამედ თავის შეიძლება გამოფენა იქნება პიესების კითხვა იყოს, დრამატურგებმა წაიკითხონ თავის მილიონი რაღაცა შეიძლება იქ მოხდეს. და ამისთვის მოხდა ეს რომ ესეთი საჯარო წაკითხვა მოხდა, რომ ეს პიესები ცოცხლობენ დღეს. ამიტომ ეს ამართ. და ძალიან მნიშვნელოვანია ესეთი რაღაცები. ქართული წერილები მეორე გამოდიან ბედნიერები, იმიტომ რომ უკვე დრამატული ნაწარმოებების, დრამატურგიული ნაწარმოებების შექმნა უხარიათ. იმიტომ რომ ხვალ წაიკითხავენ და მე ზეგ კიკნის მოეწონება და დადგავს რა. კი, მე მოვწრევა რა ამისი, რომ мотиваცია დრამატურგები კითხულობდნენ თავიანთ პიესებს და რეჟისორები ესწრებოდნენ ამ კითხვას და ირჩევდნენ ხოლმე პიესებს. ესეთი გამოცდილებები იყო ჩემს ახალგაზრდობაში საკმაოდ ბევრი და მე მგონი ეხლაც ხდება მსგავსი რამაზეები. ეხლა მაინტერესებს ისევ სპექტაკლს რო დაუბრუნდეთ. მოგივიდა თავში, საიდან გაჩნდა ეს იდეა, რომ ვუდი ალენზე უნდა გემუშავოთ და როგორ მოხდა ამ ორი ადამიანის შერჩევა? ჯერთი მოყევი რომ ერთად ისხედი და ვსავდი. ხო, აი ეგ მიყვარს, ესეთი სამზარეულო მიყვარს. პირველად როგორ მაინტერესებს, როგორი არის უფროსი ძმის მართვა სცენაზე? მართვა ესეთი სიტყვა არის, აი მართვა ეგრეა. მართვა. რა თქმა უნდა. მე მგონია რომ დუტა არ ჩაერევა ზედმეტად არაფერში, ესეთი. ხო, რა ვიცი, მეტნაკლებად ახლა დუტასთვისაც ძალიან ძნელი არის ჩემთან მუშაობა, როგორც მე ჩემს არის მეორე სპექტაკლი ესა სადიპლომო შემდეგ. ჩემს სახიობი ხარ გიორგი, ესეც უნდა თქვათ აუცილებლად. კი, მე ეხლა ხს დავამთავრე სარეჟისორო და ეს არის ჩემი მეორე სპექტაკლი. ანუ პირველი სპექტაკლია
ის სადიპლომო სპექტაკლი იყო და ჩემ იმისთვისაც ძნელი, ამიტომ რომ სხვა გამოცდილებას არის მიჩვეული. ესე ვფიქრობ კი, ესე ვფიქრობდი, შეიძლება ითქვას. Მაგრამ დიდი პაუზა აქვს მასაც სცენაზე ყოფნის და ამიტომ საკმაოდ სხვა გზა არ გვაქვს. ერთმანეთს უნდა ვენდო და კი თამაშობ ხოლმე მარჯანიშვილში ეს სპექტაკლს, მაგრამ ახალში პრემიერა რასაც ჰქვია. დობის ფაქტორი მუშაობს. თეონა ჩემ ბავშვობის მეგობარი არის და პრინციპში აქაც იგივე ამბავი, ამიტომ როცა როგორც კი წავიკითხე ეს, ძალიან მინდოდა რომ თეონა ყოფილიყო ჩვენ გვერდით რამე პროექტში და როცა წავიკითხე ეს პიესა პირდაპირ იქ ამოტივტივდა და ეს პიესა პირდაპირ კეთვით. ეს მოხუცებული კაცი ერთი 57 წლის ასაკის და ზურეხა რაღაც სხვა ეძებს აგერ ძმა ყავს. ოჯახური სპექტაკლი შინაური და მაგასაქშია გავიღამდა მიდი. თან ჩვენ თეატრის წინ აქვს სახელოსნო. Sad schiira da discolme da talshi khvdeba ik da anu gindargina es mokhta rogorc rejisor personaji da ima sva ganats mitkvams ro egri ari khoda ar movitquebi da pirdapir vitqiro vezebdit orkatsian natsarmoebebs ro am sirtseshi gvetamasha da randomime piesa es makhsovda es piesa randomime piesa ro tsavikitkhe vifikre ro ეს ქნებოდა, ოღონდ თუ დავამუშავებდით ძალიან კარგი. ქართულ რეალობაზე არის გადმოტანილი როგორც ქართულ რეალობაზე სიჯები არის. ქართულ რეალობაზე არა, ეს არის ზოგადად გლობალურ პრობლემებზე, რომელიც საქართველოსიც დგას. აქ არ არის აღებული ეს საქართველოა თუ რომელი ქვეყანა არის. უბრალოდ სახელიც არ გვინდოდა, მაგრამ მე ვითხოვს უბრალოდ და ამიტომ დავტოვეთ ის ორიგინალის სახელი, რაც ბუდის უწერი რა. და საინტერესო ხა წარმოვიდგენია მაიმუნო პრეპეტიციებზე, იცინი? არა. არა. ვერა ტექსტიზე პირა. ჩვენ არც არა ძალიან ბევრს იცინით პრეპეტიციების დროს. რა ხარ ეს? კი, კი. იმას იუმორი არ აქვს, ამას არ აქვს, მე ხო არ ამას არ მუნდა ასე. ალბათ იმპროვიზაციების სწორია. მაგრამ მოდი ვაღიაროთ, რომ თეონა გაჯობა იმ კუთხით, რომ კაცინი. დამალული აქვს ჯოკერი აქვს. სულ დამალული. ანუ არის სცენები, სადაც ვერ იკავებს სიცილს. არა, იმიტომ ამას აქვს საოცარი თვისება. აი, რაღაცნაირი თვალები აქვს და ელოდები, რომ რაღაცა უნდა ქნას. ეხლა და უცბად აკეთებს ამას, ხო? მე? ხო, ხო. არა, ჩვეულებრივი ნიჭიერი ადამიანი და ნიჭიერი მსახიობი ხარ და ძალიან მიხარია, რომ ეხლა თეატრშიც გნახავ და გისურვებ, რომ ძალიან ბევრი როლები თეატრშიც და კინოშიც. ეხლა დავაანონსოთ, როდის არის ეს სპექტაკლი, უთხრათ ჩვენს მაყურებელს. დღე და რიცხვი და საათი, მისამართი და ყველაფერი. გიორგი, ხვალზე 20-21 დეკემბერი, 28 და 29 დეკემბერი. Ну, ამთვეში და მე ახალ წელს ვნახოთ თუ როგორ ვიქნებით, რაიდან ვიქნებით და მაგის მიხედვით დავნიშნავ ხვალ. ხვალზე. ეს დარბაზი გავაცვეთ. დარბაზი პრინციპში თქვენ ისეთი არტისტები ხართ, რომ ცივ დარბაზშიც არ გამიჭირდება ცეცხლის დანთება. ჩვენ კი იმალ, მაყურებელი რომ კომფორტში იყოს. მაყურებელი რომ ხვალზე და 28 და 29 ქალაქის თეატრში ველოდებით მაყურებელს. 8 საათზე იქ წესი და რიგია. 8 საათზე მინდა წარმატებები გისურვოთ. ბევრი საინტერესო როლი და ბევრი საინტერესო საქმე გეკეთებინოთ ნებისმიერ სივრცეში, ასე რომ წარმატებებს გისურვებთ. ის ასევე წარმატებები. მე ავტოპარტიც იქნება. მაგაზე მოგვიანებით. მართლა, მართლა. დავლეთ. აღნიშნავთ, აღნიშნავთ. მე ზოგადად გარჩილმო გაკვატიზა და ინგლისში წავალ და იქ დავლეთ. წარმატებები მინდა გისურვოთ, დაგემშვიდობებით ჩვენს მაყურებელს, რამდენიმე წუთით დავემშვიდობებით და გიორგი უშიკიშვილთან ერთად დავბრუნდით. დროებით. Madlova.